ცნობილი ქართველი მხატვარი ნიკო ფიროსმანი 1856 წელს კახეთში, სოფელ მირზაანში, გლეხის ოჯახში დაიბადა. მისი ნამდვილი გვარი ფიროსმანაშვილია. მეგობრები კი ნიკალას ეძახდნენ. ნიკო ფიროსმანი ძალიან ადრე, 8 წლის ასაკში მამით დაობლდა და დედამ აღსაზრდელად თბილისში, სომეხი ემიგრანტის ოჯახში გააგზავნა, სადაც პატარა ნიკო მოახლე ბიჭად მუშაობდა. ფიროსმანს მხატვრობა ბავშვობიდანვე უყვარდა. ხატავდა ყოველთვის, როცა დრო ჰქონდა. პატარაობიდანვე აკეთებდა ჩანახატებს. იგი ხშირად კედლებზეც ხატავდა, რის გამოც უბრაზდებოდნენ. ნიკო ჯერ კიდევ არასრულწლოვანი იყო, როცა თავისი სახლის მეპატრონის და შეუყვარდა. ამ ამბავს კარგად არ შეხვდა მებატონის ოჯახი, ამიტომ ფიროსმანის სახლიდან წამოვიდა. ასე დაიწყო მხატვრის მარტოსული და მოხეტიალე ცხოვრება. ფიროსმანმა მთელი თავისი ცხოვრება სამსახურის ძებნასა და ხეტიალში გაატარა. იგი სიცოცხლეში, როგორც გენიალური მხატვარი, დაფასებული არასდროს ყოფილა. პურის ფულის საშოვნელად ნიკალა აბრებზე და სამიკიტნოებზე ხატავდა. ხშირად ნახატებს პურზე და სასმელზე ცვლიდა, ფულზე კი უარს ამბობდა. ფიროსმანის ნახატები ყველას მოსწონდა, თუმცა მათ სიღრმეში უბრალო ხალხი ვერ წვდებოდა, მხატვრობის მცოდნენი კი ჯერ არ ჩანდნენ. ფიროსმანს ცოლი არასოდეს შეურთა, ალბათ თავისუფლების დაკარგვის ეშინოდა. სწორედ ამიტომ გაიქცა იგი თავისი ქორწილიდან და დის არჩეული საცოლე მიატოვა. ამის გამო მას ხალხი ჭკუაგაფანტულ ადამიანად მოიხსენიებდა. მუდმივი თავშესაფარიც არასოდეს ჰქონია ნიკოს. ერთ-ერთმა მეეზობემ მას ძველი ნივთების შესანახად კიბის ქვეშ სათავსო გამოუღო და მას მერე ნიკალა იქ ცხოვრობდა. მხატვარმა მოგვიანებით ამ მეეზობის პორტრეტიც დახატა, რომელიც დღეს მისი ერთ-ერთი შედევრია. დიდი ქართველი მხატვრის ნიკო ფიროსმანის გარდაცვალების ზუსტი თარიღი უცნობია. სავარაუდოდ იგი 1918 ან 1919 წელს მარტოობაში გარდაიცვალა. ფიროსმანის საფლავის ადგილმდებარეობა კი დღემდე დაუდგენელია. ნიკო ფიროსმანის ნახატების პერსონაჟები უბრალო ადამიანები ხდებოდნენ. მხატვრის შემოქმედებაში კარგად აისახა მაშინდელი ძველი თბილისის სახე. ფიროსმანს ცხოვრება ვაჭრების, ხელოსნების, მიკიტნების გვერდით უხდებოდა, ამიტომ მის მხატვრულ მემკვიდრეობაში დიდი ადგილი უჭირავს ქეიფის სცენებს. ნიკალას იზიდავდა სოფლის ბუნება და ცხოვრება და იშვიათად ხატავდა ქალაქურ პეიზაჟებს. ფიროსმანის ცნობილი ნახატებია ჟირაფი, გოგონა საჰაერო ბუშტით, ირმების შველთან, ქალი წვლის ძროხას და სხვა. ნიკო ფიროსმანი ბევრს ხატავდა და ძველი თბილისიც ნელ-ნელა მისი ნახატებით ივსებოდა. ასე იქცა ფიროსმანის მხატვრობა კოლორიტულ მოვლენად. ფიროსმანის ნახატები ფართო საზოგადოებამ გაიცნო და შეიყვარა. თანდათანობით ეწყობოდა მისი სურათების გამოფენები. მასზე გამოიცემოდა ბიოგრაფიული სახის წიგნები. ნიკალას უძღვნიდნენ პიესებსა და მუსიკალურ ნაწარმოებებს. თბილისში დაიდგა ფიროსმანის ძეგლი. მშობლიურ სოფელ მირზაანში გაიხსნა მხატვრის მუზეუმი. ცნობილი ქართველი მხატვარი ასევე გამოსახულია საქართველოს ეროვნულ ვალუტაზე, ქაღალდის ერთ ლარიანზე. ნიკალა უყვართ არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. მხატვრის ნამუშევართა დიდი ნაწილი ამჟამად ინახება საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში, სხვადასხვა ქვეყნის ცნობილ მუზეუმებში, ასევე კერძო კოლექციებში.